დადასტურებული ფაქტი და შსს სტატისტიკაც ამას მოწმობს რომ ყოველ დღე ვიღაც ხმარი კლავს ცოლს მაინში როდესაც გავაკეთეთ აქცია და ვაპროტესტებდით სტატისტიკა გქონდა ასეთი რომ სამ თვეში გვყავდა სამი მოკლული ქალი მას შემდეგ შეიცვალა რამე არა მსგავსმა განცხადებებმა გამოიწვია ის რომ დღეს გვიწევს კიდევ ერთი აქციის ჩატარება იმის გამო რომ არ არის ერთიანი ხედვა არ არის პოლიტიკა ძალადობის დასაკმობად ორგანიზებულია ჩვეულებრივი ადამიანების რომლებიც ძალიან გამწარებულები ვართ უკვე იმის გამო რომ საზოგადოებამ ჯერ კიდევ ვერ გაიგო რომ ქალების მკვლელობა ეს არ არის ერთეული შემთხვევა და ქალბატონ ეკაბესელიას განცხადება რომ ჩვენ უნდა გავიგოთ თურმე ამ მკვლელობის მოტივი ნუ უბრალოდ აღარ არის სერიოზული ყველელიც ყველამას თავი მოიკლა სამწუხაროდ ჩვენ მოტივს ვერ გავიგებთ სამაგერო ჩვენ ის უნდა გავიგოთ რომ ქალებზე ძალადობა ეს ხდება ყველგან სოფელ დუაბზუშიც აზერბაიჯანის სოფლებშიც ვაკეში ვილიას უნივერსიტეტში არც ერთი ქალი არ არის დაცული სისტემური ძალადობისგან იმიტომ რომ სისტემურად არ გვაქვს გაცნობიერებული რომ საქართველოში ქალები არიან მეორე ხარისხოვნად მიჩნეულები